მოგესალმებით, დღევანდელ ვიდეოში გაგჩნდათ მკერდის ვარჯიშს, რომელიც შეგიძლიათ გააკეთოთ სახლის პირობებში. დაგჭირდებათ წამი, ძირს, სადაც თქვა მომოთავოს ეს ეგადგილი და მე ამ შემთხვევაში ვიყენებ პატარა ბლინს, მაგრამ ეს თუ არ გაქვთ, ნებისმიერი მძიმე წიგნი აიღეთ და ეს გამოგადგებათ. ვაკეთებთ სამი განსხვავებული სახის აზიდვებს და შემდეგ ამ წიგნს ვიჭერთ ესე და ანუ ისევ ძლიერ მოუჭიროთ, წინ და უკან წევთ, ეს მაგასაც გაჭვირთ. ესე იგი, ეს ვარჯიში უნდა გააკეთოთ ჩემთან ერთად, ამიტომ ეხლა ბოლომდე მომყევით და გავანადგუროთ მკერდი. პირველი გვაქვს სტანდარტული აჯიმანგიები, ხელების პოზიცია იქნება საშუალოდ. რა თქმა უნდა, ბეჭები გვაქვს შეკრული და წამი არ ძალიან უყარვართ და არ ძალიან წინ, აი ამ პოზიციაში. დროს დავინიშნა და დავწუთ. ჩავდივართ ნელა. არც ერთ მომენტში არ ჩქვათ. ერთი უნდა მის შეეხოს მიწას. სანამ მეორე მოძრაობას გადახვალთ, სანამ მეორე მოძრაობას გადახვალთ, დაიჟერეთ 10 წამი. შემდეგ ვაკეთებთ ისე აზიდვებს, რომ ამჯერად ფეხების ვალაგებს ძევით. ესე. მომზადოთ. აუცილებლად. მინა შეგახსენოთ, რომ სანამ ამ ვარჯიშს ჩავეწერდი, მკერდის ვარჯიში უკვე გავაკეთე, ამიტომ თუ გამიმერდება არ შეიძლება. და ბოლოს სახის აზრით რაც გვექნება არის ისე ზის, ოღონდ ხელებს ვალაგეთ ფართოდ, რომ მკერდი კარგად გაიძავოს. 10 წამი დავიშენოთ და დავიწყოთ. სამი ხელები დავალაგეთ განზე. აქ ბოლომდე ამოსვლა არ არის საჭირო. ოკეი. და ბოლოს თუ გეკნებათ ძიმე ბლინი კარგია, თუ არ გეკნებათ აიღეთ წიგნი და ამით გააკეთეთ ეს მოძრაობა. დაუწყებით, ძალიან ძლიერ უჭერთ ხელს და აქედან ზევით წევთ კერჩი მავთ, ჩამოგოქს ნება. დავიწყოთ. წავიდა. თელი ძალით უჭერ ხელს ამ ჩემ ბლინს. თითქოს უნდა გაჭრიდოთ. ეს ვარჯიში შედგება ამ 4 მოძრაობისგან. მინდა რომ გააკეთოთ 3 რაუნდი. რომ მორჩებით ერთ რაუნდს, დაიცვით 2 წუთი. ჩართეთ ვიდეო ხელახლა და გააკეთეთ თავიდან. გააკეთეთ ეს ვარჯიში კვირაში 3ჯერ და ძალიან მაგარი შედეგი გექნებათ, თუ გინდათ რომ კერდი გაგიზარდოს. მადლობა ყურადღებისთვის, იმედი მაქვს ეს ვიდეო დაგეხმარებათ და თუ გინდათ რომ რამე სხვა კონტი ჩუბის ვარჯიში ჩავიწეროთ სახლის პირობებში, ამ აუცილებლად დამეკომენტარეთ. მომავალ შეხვედრამდე, განადგურეთ კერდი.